აგროსექტორის ძირითადი გამოწვევაა საქართველოში სეზონურობა. ფერმერები შემოსავალს იღებენ ძირითადად მოსავლის აღების შემდგომ. შესაბამისად, მათთვის მნიშვნელოვანია ფინანსური პროდუქტები, რომლებიც ითვალისწინებს საშეღალათო პერიოდს. კრისტალ ლიზინგი ეხმარება ბიზნესებს სამუშაო კაპიტალის გამოთავისუფლებაში მიმდინარე საჭიროებისთვის. მთავარი უპირატესობა მოქნილი გადახდის გრაფიკია, რომელიც სრულად ერგება მოსავლის აღების პერიოდს. მნიშვნელოვანია, რომ ლიზინგისას არ მოითხოვება უძრავი ფონდების უზრუნველყოფა და რაც ყველაზე მთავარია, კრისტალ ლიზინგი სრულად ეხმარება მეწარმეებს შეღავათიანი აგროლიზინგის სუბსიდიით სარგებლობის პროცესში. მთავარია თანამონაწილეობის თანხა და შერჩეული აქტივი. კრისტალ ლიზინგში პროცესი სრულად მორგებულია მომხმარებელზე. ფოკუსი კეთდება არა ბიუროკრატიულ დოკუმენტაციაზე, არამედ პოტენციალზე, ფულად ნაკადებზე და თავად აქტივზე. შესაბამისად, გადაწყვეტილება სწრაფია. როდესაც ბიზნესი იზრდება, მას სჭირდება დამატებით სიძლიერეები, ისეთი როგორიცაა შემნახველი თუ გადამამუშავებელი მოწყობილობები. კრისტალ ლიზინგს ჰყავს მომხმარებლები, რომლებმაც წარმატებით ისარგებლეს შეღავათიანი აგროლიზინგის პირობებით. ასე რომ, უფასო კონსულტაციისთვის შიავს ვერ განაცხადეთ.